მონაწილეობდით ცეგ ერთ კლასში შტურმანი შოთა მაჭარაშვილი მძღოლი გრიგოლ შენიერაძე გავიმარჯვეთ ცეგ კატეგორიაში დიდი მადლობა სუხდით უფროუთ კლუბს რომელიც მიიღო მონაწილეობა მოაწყო ეს შენიერი შეჯიბრი და სრულიად უფროუთ ფედერაციას შენიერი დღისთვის ძალიან კარგია როდესაც ესეთი ღონისძიებები იმართება რეგიონებში ვინაიდან და რადგანაც ჩვენი რეგიონები მაინც ცოტა მოწყენილები არიან ესეთი სანახაობებით და სპორტული ღონისძიებებით და რა თქმა უნდა პოპულარიზაციისთვისაც არაჩვეულებრივია. იყო 4 კატეგორიაში ჩათვლის ჯგუფი, მოყვარულები 2-5-მდე, 2-5-ზევით და აბსოლუტი კატეგორია. ყველა კატეგორიაში იყო ძალიან ძალიან მაგარი ბრძოლა. სომხეთიდან იყვნენ ჩამოსული სტუმრად 3 მანქანით. საიდანაც საქართველოსთან ორი პირველი ადგილი წაიღეს, მიულოცავ კიდევ ერთხელ მათ. ძალიან ძიმებძოლა იყო და დიდი მადლობა ყველა მონაწილეს, ყველა სპონსორს. გამარჯვებული თუმრები სომხეთიდან ასევე არმენ ხიტარიან, არმენ ჯანველიან. ანდრეი არიმია. ანდრეი